18 მაისიდან აქავართ, ამდენ დღიანი გაფიცვის შემდეგ როგორც იქნა მივახციეთ ჩვენს შეთანხმებას? Ну, მაყოფილები ვართ, ნახოთ მომავალში ეს პირველი ორი თვე გვიჩვენებს ინდივიდუალური შეთანხმებების შემდეგ როგორ იქნება ჩვენი საქმე. კომპანია ალბათ ზარალზე იყო წასული და არაწყობდა მუშაობის გაჩერება და ჩვენც რა თქმა უნდა მოგებულები ვართ, ხელფასი მოგვემატა და შრომის პირობების გაგვიუმჯობესდება იმედია.